ქართული ოცნების ჩხოროწყუს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს უცნობი პირების შეხვედრების დროს ხელს უშლიან. უკვე 10 დღეა ლევან იზორიას გაურკვეველი ორგანიზაციის წარმომადგენლები დაჰყვებიან, რომლებიც საკუთარ თავს ჟურნალისტებად წარმოადგენენ. დაუდგენელი ჯგუფი შეხვედრის მონაწილე ადამიანების სახეებს იღებს და მათი სიტყვით გამოსვლებს იწერს. იზორია ამბობს, რომ ეგრეთ წოდებული მედია ჯგუფი უშიშროების სამსახურის თანამშრომლები არიან. მაჟორიტარობის კანდიდატის ინფორმაციით სწორედ ამ ადამიანების შიშით სოფელ ნაფიჩხევში გამართულ ერთ-ერთ ბოლო შეხვედრაზე ადგილობრივთა ნაწილი საერთოდ ვერ მივიდა. მათი მთავარი დანიშნულება უშიშროების სამსახურიდან ის, რომ აღრიცხონ და აღბეჭდონ კადრში ყველა ის პიროვნება, ვინც გამბედაობას იჩენს, აქტიურობას იჩენს და შეხვედრაზე გამოდის, რომ შემდეგ მოახდინონ მათი იდენტიფიკაცია და პერსონალურად ყველასთან მივიდნენ, ან დამუქრებით, ან დაპირებით. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ დამუხსგრძნობ რეალურად. მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთი ვერ ახერხებს შეხვედრაზე გამოსვლას, განწყობა მერცმუნეთ ამ ხელისუფლების შეცვლისა სახეზეა. მოუსმინ ამ ადამიანს, მოვა კიდო მეორე სხვა პარტიის, მოუსმინ იმას და მე ჩემს ასს გავაკეთებ მერე და ჩემს ასზე ჩამოყალიბდები.